გამარჯობა. რატომ გასაღები დაკეტილი? აბა, არ მომდაიგე ნოსკანები. თქვენ მძალებით. არაულა. უბანზე არ არის არავის საერთოდ. დაკეტილია უბანი, არც მდივანი, არც კომისიის წევრი. მორიგის ვინმე ხომ უნდა იყოს და ყოფილიყო? რა საათია 6 საათი? მე წავედი ციგნებს. აუცილებლად უნდა გამოეტანა მოსავლების ციგნი. და არ შეიძლება რომ გასულიყავი, მაგრამ მითხრა რომ უბანს არ დავტოვოთ დივანი და რა ვიცი ხარ შეიძლება ახალ გასულები არ იქნება შეიძლება რაღაც რაღაცა. ხო, მაგრამ თითქმის 1 საათი აქა ვართ, 4 საათიც არ იყო, 4-ის ნახევარი. ხო, მაგრამ მე რაიონში ვიყავ, ხა ესე უცებ. თქვენ კი, მაგრამ აი ხო უნდა ყოფილიყო ამ დივანიან კომისიაში. უნდა მოსულიყო ნახვი, რაღაც მოყოფილიყვნენ. არას უბანი არ დამდგომია. რამდენი მრჩეველი ყავთ ხარდო ანანა? 1200 200 არის და 50-სა თემიანა ამომრჩეველი. ამომრჩეველი 1222 1222. აი ხა მოხდა რაღაცა შემთხვევით, რომ არიან გასულები, იცოდნენ რომ მე წასული ვიყავი და უნდა მოსულიყო ამ დივანი ან თავმჯდომარე და ხა შეიძლება მეტას რაღაცა პრობლემა. მოგდადი ხო? ეს აბატო რატომ არის უბანი დაკეტილი? აი ეხლა გავედი ეს უთია, მე დაბარებული მქონდა რომ გავედი რა ოჯახში მივირბინე ცოტა ის და ხო, მაგრამ თქვენ რომ გახვიდით, ვინმე ხომ უნდა იყოს ამ დივანი ან კომისიის წევრი? მომისმენთ, კომისიის თავმჯდომარე მე ვარ და ყველა უნდა ყოფილიყო. გავედი სულ 10 წუთი არ არის გასული როგორ? ხო, მაგრამ როცა კომისიის თავმჯდომარე არის, მაშინ ამ დივანი ან კომისიის წევრი უნდა იყოს. დივანი არ არის, მაგრამ ცხოვრობს გვერდზე და გასული იყო ის და მე უყურადღებოთ არტოებს, საერთოდ არაფერს უყურადღებოთ. ყველაფერს წეხარ გავედი, თენი გავიყვანე, ყველაფერ და ეს რავკეთ. მაჭრის. აი უყურე, როგორ მაჭრის. შეგიძლია ხო ამის დაფიქსირება? ჭერი თავზე შეიძლება ჩამოიგრეს. არა, ჩამოსადგენი ჭერი არ არის. აი მაჭრის, აი წყალი ასე. რა უშავს ახლა? აქ ხო შეიძლება და რომ სხვაგან განთავსებულიყო საარჩევნო უბანი. განთავსებული გამაგებით. აი სა. და აი დაუშვათ 1 ოქტომბერს რო წვიმა იყოს. დაზღვეული ხარ ავარ გუნების კანონებისაგან. ეს უნდა გავარმართოთ, ვაშო. თუ მიმართეთ თქვენ საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს? კი ბატონო, მიმართეთ, მაგრამ ეხლა უკვე ცოტა მოგვიანებით და იქ შეიძლება და ცენტრიდან გავთავსებულიყავით. მაგრამ მანამდე დროის აი ფაქტორი იყო, რომ აღარ მოხერხდა ეს და კიდევ ამას სხვა რამე ჭირდებოდა, ასე ვთქვათ, განთავსებას და იმას და ამიტომ ეხლა ამორჩევლები არ ყავს ჩვენ. დიდი რაოდენობით არის სულ 350 ამორჩეველი და აქ არავით არის, ასე ვთქვათ, არ იქნება ისეთი ის რომ ან ხელი შეგვიშალოს რამე მანის. საარჩევნო უბანზე კომისიის წევრებს, კომისიის ხელმძღვანელ პირებს არ აქვთ უფლება რომ მიატოვონ უბანი და დაკეტილი იყოს საარჩევნო უბანი. ანუ დილის 9 საათიდან 18 საათამდე შაბათკვირის ჩათვლით და სადღესასწაულო დღეების ჩათვლით საარჩევნო უბანი უნდა იყოს ღია ამ საარჩევნო პერიოდის მანძილზე. ანუ არავის არ აქვს უფლება კომისიის წევრები და ხელმძღვანელი პირები ყავს ხელმძღვანელობაში რომ მიატოვონ საარჩევნო უბანი და დაკეტილ მდგომარეობაში იყოს. ეხლა მე ზუსტად დაზუსტების ვერ გეტყვით. სასურველი იყო რომ თქვენთან ერთად მე ყოფილიყავი და ეს ადგილი ადგილზე მომეკვლია ეს ფაქტი. მე დღეს მოვიკვლევ ამ ფაქტს, თუ რატომ იყო, თუ იყო თუ არა საარჩევნო უბანი დაკეტილი, ვინ არის დამნაშავე ამაში, ვინ უნდა ყოფილიყო იმ დროის იმ მომენტისათვის საარჩევნო უბანზე კომისიის წევრთაგან და შესაბამისად მივიღებ გადაწყვეტილებას, ანუ ის პირები, ვინც საარჩევნო უბანზე უნდა ყოფილიყვნენ და არ იყვნენ, შესაბამისად დისციპლინარულ პასუხისმგებლობას მიიღებენ ამისათვის.